მოგესალმებით, შემოძვირფასება და ჩემო კარგება, ჩემო მშვენიერებო. დღეს ჩვენ ვაკეთებთ გაშლას, ჩვენ ტრადიციულ გაშლას, ანუ მომდევნო კვირის პროგნოზი. ვნახოთ ახლა ჩვენ რა გველოდება. რა თქმა უნდა, მოდეთ ისეთ როგორ გავაკეთოთ ჩვენ ახლა რო იყოს, ანუ ვისთვის იქნება, ანუ რა ხდება ახლა საერთოდ თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ და მერე უკვე ვნახოთ ამ ადამიანისთვის ეს როგორი მისაღები იქნება. აი ეგეთ ფორმატ კიდე მეორედ ვაკეთებ, თქვენ მომწერეთ, ეგრე მოგწონთ თუ როგორც ადრე რო ვაკეთებდი, რომ სიგნიფიკაცია იყო ყველა სფეროში და თქვენ თქვენსას უყურებდეთ რა. აი მომწერეთ თქვენთვის როგორი იქნება მისაღები რა. ეხა რა ხდება, ой, რა ხდება, რა ენერგიებში ხართ, ნახოთ. ეხლა რა ენერგიებში ხართ, ნახოთ. Ну, აქ შეიძლება როგორი მომენტია, იცით? თუ ბიჭებს ეხება, აი ბიჭებო, თქვენთვის იქნება პირველ რიგში ინფორმაცია, შეიძლება თქვენ აქ რაღაც ძალიან ნერვიულობთ რაღაცა სიტუაციაზე. შეიძლება რაღაცა როგორ ახართ, იცით? ანუ რაღაც არ გამოგდეთ რა, ისე როგორც თქვენ გინდათ. შეიძლება აქ ვიღაცასთან, ოჯახთან დაკავშირებით არის სიტუაცია, როცა თქვა ოჯახი ინგრევაში არ გამოვრიცხავ ნამდვილად, მაგრამ შეიძლება თქვენ ვიღაცასთან, ვიღაცა გოგოებო, თქვენ შეიძლება სიტუაცია აქ, რო თქვა თქვენი ადამიანი, ну, მედგაცრუება შეიძლება მოხდა, ველოდებოდი ერთს, მოხდა სხვა. შეიძლება ადამიანი წავიდა თქვენი ცხოვრებიდან, დაშორდით, დაუშვათ, ხო? აი ეგეთი ენერგიები არის რა. შეიძლება ზოგს მაგალითად სამსახურში რამე ისეთი სიტუაციები გაქვთ, რომ თქვენ აპირებთ გადასვლას სხვა ეტაპზე, სხვათა შორის ეგაც არის, შეიძლება იყოს აქ. აი დაუშვათ, ну, აქ даже როგორ არის, შეიძლება გადაიღალეთ, იმიტომ რომ ქონდათ როგორი პერიოდი, იცით, რომ აი ბევრ რამეს ვაკეთებ, სულ რაღაცებს ვიგონებ, რა გავაკეთო, ისე მოვიქცე, ასე მოვიქცე. ანუ სულ ასე ვთქვათ, ну, რაღაცის ნახეთ, შეიძლება თქვენ რაღაცის მოლოდინში ხართ, გაიგეთ რა ხდება? აი თქვათ, რაღაცა ბევრი ენერგია ჩადეთ თქვენს საქმეში, ბევრი ენერგია ჩადეთ თქვენს პროექტში, სიტყვაზე, ან გადაიღალეთ სამსახურში, მაგრამ აი ხა ელოდებით შედეგს, იმიტომ რომ აქ მართლა ასე რომ ვთქვათ, როგორც როგორ არის რუსულად არის რა თქმა, ბელკა в колесе რა, ანუ როგორც ხა წიკვი ბორბალში რა, სულ რაღაცა წრეზე ტრიალე რაღაცას ვაკეთებ, ну გადაღლილით შეიძლება იყოს, გაიგეთ აქ. ხა იმის მიუხედავად, რომ შეიძლება აქ თქვენ აი დაუშვით ბიზნესი გაქვთ, კი ხა არიან ადამიანები, ვინც თქვენ გეხმარებიან რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც თქვენ ძალიან გრძნობთ თავს, აი როგორ იცით, დაღლილი ხართ რა, მაინც დაღლილი ხართ. შეიძლება ეს მომენტიც იყოს, ну ბევრი შრომა მოგიწიათ, დაუშვოთ, ხო? აი ეგეთი ახლა ის სიგნიფიკაცია არის აქ. ვნახოთ ახლა ჩვენ მაშინ რა იქნება, რა ენერგიები იქნება. ეს აქეთ დავდებ მე ახლა მას ეს უფრო ჩემთვის საჭირო და ახლა ვნახოთ რა ენერგიები შემოდის, რა ხდება. რა აქ ვიღაცა პრაქტიკებს აკეთებს, უეჭველი რა. მოდით ვნახოთ ახლა ჩვენ ახლა რა ენერგიები შემოვა ამ კვირაში, როგორი მესმის ახეთ, როგორ დახტიან ღმერთო ჩემო. კი ბატონო, მოდით, აჰა, კი, ოკეი, იყავით. ახლა ვნახოთ ჩვენ აქ ჩვენი სამი სფერო, ხო, რომელსაც ვიხილავთ ხოლმე. პირველი იქნება თქვენი კარიერა, თქვენი საქსამსახური, კონი ბიზნესი, ხო? რა იქნება რა მომდევნო კვირაში? რა იქნება რჩევა? შემდეგი ვნახოთ ჩვენ რა იქნება ფინანსებში? ფინანსები გვაინტერესებს, ვაჩვენებთ ფინანსები, ფინანსური მდგომარეობა. ფინანსური მდგომარეობა. და დღეს გადავწყვიტე ავიღე მანარა ურთიერთობაზე. ვნახოთ ახლა ჩვენ თუ ცოტა ისეთი იქნება, ну, სექსუალური
არკანები, რომელიც არ შეიძლება რომ განახოთ, მაშინ მე მაგას დავმალავ და უნდა დამიჯეროთ უბრალოდ სიტყვიერად, აი ნახეთ. ხო, იმიტომ რომ ცოტა ისეთი არის, მან არა ძალიან მიყვარს და ურთიერთობაზე არის რაღაც სასწაული, მაგრამ როცა შლი, მაგრამ უფრო ვიყენებ პირად კონსულტაციებში, იმიტომ რომ არ უყვარს YouTube-ს ეგ ძალიან ესეთი გახსნილი არკანები, ну, არკანები რა არის, სურათები, ნახატები, რა ვიცი, როგორც არის, ხო? და კარგით, ეხლა ენერგია, მთავარი ენერგია, ენერგია, ენერგია. Ну, ნახატ რა ხდება? აქ სხვათა შორის ბევრი რა იქნება. ბევრი შრომა იქნება. ბევრი შრომა იქ გექნება, ნამდვილად იქნება. მაგრამ როგორ არის ეს დაახლა და დასვენებაც გექნებათ. მე ვერ გეტყვი თქვენ რომ ეხლა დაუშვათ, ეხლა თუ დაუშვათ რამეზე, ინერვიულებ დამშვიდდებით მალევე, ხო? თუ დაუშვათ ეხლა თქვენ, ანუ აქ როგორი მომენტი, თუ რამე სანერვიულო მოხდება, ყველა ვარიანტში თქვენ დამშვიდდებით. გაიგეთ? ანუ როგორც გავნერვიულდი, ისე დამშვიდდი. Ну, ნახოთ ეხლა ჩვენ რა სპიროებში რა გვაჩვენებენ, მაგრამ უბრალოდ ეხლა აი, ну, ჯერ აი ასე იყოს და ნახოთ ჩვენ არ ვივარაუდოთ სად ექნება, უფრო გვეტყვის ჩვენ დარო ეხლა. ნახოთ კარიერაში. აკაც აი ხო გითხარით. ჰმმ, კი ბატონო. აი ეს არის ზუსტად, ნახეთ, გმაყოფილიც ექნებით. ანუ ნახეთ, თქვენ ბევრი შრომა მოგიწევთ. მაგრამ აი ან კარგ განაზღაურობა და კაი წინსვლასაც მოგიტანს. გაიგეთ რა ხდება? იმიტომ რომ თქვენი ცოდნა და სჭირდება უბრალოდ ძალიან ბევრ ადამიანს. გაიგეთ? დასამშვიდებლად დაუშვოთ, ხო? ნუ გააჩნია თქვენ სად მუშაობთ. მაგრამ აქ გეუბნებით თქვენ აქ არის თითქოს როგორ არ არის ტყვილა, თქვენ მიხვდებით, რომ ტყვილა მე ჩემ დროს აი აქ არ ხარჯავდი, ტყვილა მე აი აქ არ ვიღლებოდი. ყველა მე აქ არ, ანუ ველო ხო ელოდები თქვენ რაღაცა შედეგს, ხო, და ფიქრობთ ნეთ რა იქნება, რომ შეიძლება იმდენი მოგიწიათ მუშაობა და რაღაცა, მაგრამ აი გექნებათ როგორი მომენტი, როგორი უნარი, აი მე გავაკეთე ყველაფერი რაც კი შემეძლო, მე კი ბევრი ვიშრომე, კი ნამდვილად ეხლა ყველაფერი ეხლა გამოვიარე, ну აქ მართლა ადამიანი ბევრ შრომობს რა, ეხლა აქ ვერ გამორიცხავ მაგას ვერანაირად, შეიძლება ზოგი გონებრივი რაც მუშაობს, გაიგეთ, ბევრს და მაგრამ აქ მოლოდინი არის რაღაცის, რომ მე რაც გავაკეთე, მოლოდინში ვარ, გაიგეთ რა ხდება? მაგრამ აქ თქვენ ძალიან კმაყოფილი დარჩებით, ძალიან. აქ ექნება თქვენი აღიარება, აქ ექნება თქვენი დაფასება, აქ ექნება თქვენი, ანუ ეს არის ერთი სიტყვით, რომ მე ყვილა არ გამიკეთებია ის რაც გავაკეთე, აი ელემენტარული, თუნდაც გუგოებო ვინც მუშაობ თქვა ოჯახებში, ხო? აი გავაკეთე თქვა მაგარი უბორკა, მაგარი თქვა გენერალური თქვა, ну რაღაც აი გავასუფთავე ყველაფერი, აი ძალიან ბანალურს გეუბნები და ძალიან აი რო გაღიარებენ, რო იტყვენ აი მადლიერები რო დარჩებიან ადამიანები, თუ დაუშვოთ თქვენ რამე პროექტი გააკეთეთ, თუ დაუშვოთ თქვენ ახლა რამე ცოდნა გაეცეთ, ну აი ვინც რა გააკეთეთ, ხო? თქვენ მიხვდებით რომ კი დავიღალე ძალიან, მაგრამ იზღირდა, იმიტომ რომ მე მივიღე დიდი, ანუ სამყაროდან არის ძალიან დიდი მადლობა მივიღე მე, იმიტომ რომ ეს რაც თქვენ გააკეთეთ იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ბედნიერი იქნებით შედეგებით. კაიგი და პლუს კიდე აქ ეს თქვენი შრომა, რაც ჩადებული ქონდა, შეიძლება ეს დაუშვოთ დიდი ხანი, მუშაობთ დაუშვოთ რამე პროექტზე. პროექტზე, ხო? და დაასრულეთ სიტყვაზე, შეიძლება დღე და ღამე ეხლა მუშაობდით და თქვათ ეხლა ну ნერვიულობდით, ხო? დაუშვით როგორ გამოვა, რანაირად ბევრი, ბევრი ენერგია წავიდა აქ, ხო? მაგრამ აი აქ არის ის მომენტი, რომ დამაფასეს, ანუ ტყვილა არ მიშრომია, მე დამაფასეს. გაიგეთ რა ხდება? კი ბატონო, ამიტომ უბრალოდ ну რჩევა როგორი არის რა, არ ენერვიულოთ რა, იმიტომ რომ არ არის ეს ანერვიულო, უბრალოდ თქვენი ცოდნა იყოს საჭირო, თქვენი даже დანიშნულება ვეთყოდე მე ასე, პირადი ეთყობა ამაშიც იყო რა, რომ აი ამ ეტაპზე თქვენ უნდა გაგიკეთებიათ ის, რასაც თქვენ აკეთებდით, მაგრამ აი აქ სრული შეგრძნება მოგივათ, რომ მე სწორედ გავაკეთე, ანუ არის ზოგი როცა ადამიანი თქვა, ну ფიქრობს რომ აი ამ დენს რო ვაკეთებ და შეიძლება თქვა ისეთი პერიოდი იყო, რომ ანუ
მართლა აი დროც არ ქონდა თქვათ ვინმესთვის თქვათ ნუ მიგეხედათ იმ დროს უთქვით ეს ჩაკეტილით შეიძლება იყავი დაუშვათ ხო რაღაც ნუ არის ესეთი სიტუაცია მაგრამ აი ზუსტად თქვენ მიხვდებით რომ ყველა არ გიშრომიათ აქ ნამდვილად მოდის თქვენი დაფასება კი ჰმმ კი ბატონო აი ეს თქვენი ნერვიულობა რომელიც ნუ განიცდით გეუბნებიან რა ანუ ეს თქვენი ცოდნა თქვენი შრომა არ იქნებოდა კი ნამდვილად შენ ახლა ვერ შეება ნერვიულობდი აქ მაგრამ შენ ნუ სრულდება რა ეს ყველაფერი რა იმიტომ რომ ეს თქვენი ენერგიის ჩადება რაღაცა საქმეში ხო არ აქვს მნიშვნელობა ყოველს თავისი რაღაცა სიახლის მოგიტა ამ თქვენ ყველა ვარიანტში კი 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 აქ ბევრი რაღაცა შეიცვლება და აი აქ თქვენი აღიარება მოდის ეს უნდა გაგიკეთებიათ 1000% როგორც ჩემი გოგოები ხდებიან რასაცა ჩვენებ ანუ ეს არის ასე უნდა ყოფილიყო ეს არის უკვე ეს პერიოდი როცა თქვენ აქ აჩვენეთ თქვა თქვენი პროფესიონალიზმი აქ თქვენ აჩვენეთ თქვენ დაეხმარეთ ბევრ ადამიანს ნუ იმ ადამიანებს ვისაც თქვენ რაღაცას აკეთებდით რასფეროში ხართ და აი აქ არის თქვენი აღიარება და აქ ნამდვილად სამყარო გიხდის დიდ მადლობას. კი, შენ შეიძლება დაუშვათ ახლა მოგიწია ბევრი შრომა, მაგრამ და ბევრი ენერგიის ჩადება ამ შემთხვევაში ახლა აქ ნახა სუცხრიანები რომ დრო კი შეიძლება გეხმარებოდა ვიღაცა, მაგრამ თქვენი დამსახურება აქ და თქვენი აღიარებაც არის აქ ფინანსები. ფინანსები აქ ნახეთ როგორი სიტუაცია. თქვენ აი აქ იქნებით როგორ მომენტში. რაც დაიმსახურეთ, იმას მიიღებთ. ნახეთ, მე აი აქ სულ რას მაჩვენებენ. აქ იქნება ვისთვის კიდე უფრო ეს დღევანდელი გაშლა. იმ ადამიანისთვის, ვინც აკეთებს თავის საქმეს დაუნდებლად, ადამიანი, რომელიც დევს თავის საქმეში ბევრ დროს, ბევრ ენერგიას, ადამიანი, რომელიც აი მართლა რომელიცაც უყვარს თავისი საქმე და ყველა ვარიანტში თუნდაც მოდით არ უყვარს, მაგრამ აკეთებს იმას ხუთიანზე, აქ არ არის თქვა ისეთი ადამიანი, რომ აი მოდელიშები გავაკეთე და მოვიშორო, არა, არა. ძალიან დიდი პასუხისმგებლობით უდგება ადამიანი ამ საქმეს და ამიტომ ეს ადამიანი აი იმისთვის, რომ აი ასე რომ გადაიღალა, ხო? აი აქ ზუსტად მოხდება ის პერიოდი, როცა თქვენ მაღალი ძალები გიხდიან დიდ მადლობას, რომ შენ მართლა ხარ, გახარ ისეთ შენს ადგილზე, შენ აკეთებს შენს საქმეს და ამიტომ შენ ხარ ნამდვილად ის ადამიანი, რომელიც არის ღირსი ყველაფერს, აი რაც, ну, რაც დაიმსახურე იმის, ხო? Ну, კარგი, აბა ფინანსები მითხარით, ახლა რა არის აქ? სუმაღალი ძალები. ძალიან გაძლიერებული ხარ. ნახეთ, ფული საერთოდ არის მადლობა სამყაროდან. როცა ჩვენ მივდივართ ჩვენი პირად დანიშნულებას ვასრულებთ, ხო? მაგ შემთხვევაში თან ძალიან ბევრი ჩადებული გაქვს შრომა, აი აქ, ხო? აი მეუბნებიან შენ შრომაში ჩადე, შენ ბევრი ძალა, ბევრი ენერგია, შენ ყველაფერი გააკეთე, რაც საჭირო იყო, ხო? შენ დაიმსახურე ის, რომ უკვე აი რასაც შენ სთხოვდე, ის რომ მოგეცემა, გაიგეთ რა ხდება? იმიტომ რომ 10-იანში უკვე ადამიანმა გააკეთა, ანუ შეიძლება რაღაცა მაქსიმუმამდე მიხვიდე დაუშვათ, ხო? არის მე ვიცი რომ არის ეგეთი სამუშაო, სადაც ადამიანი მიდის რაღაცა მაქსიმუმ, ну და მაგრამ არის კიდე სხვა დაუშვათ, ახლა საფეხური აქ შეიძლება მოგემატონ კიდე ხელფასი სიტყვაზე, ხო? ან თქვენი ანაზღაურება, თქვენი ფინანსური მდგომარეობა ახალ ეტაპზე წავა. აქ უკვე ჩვენ გვაჩვენეს ეგა, ხო? რომ შენ რასაც იშრომე, შენ აქ პენტაკლები ხო არის? უკვე შენ რაღაცა ბევრი რამე შეიძლება სხვანაირი აღიარება იქნება შენში. აი ელემენტარული დაუშვათ, აი მოდეთ ახლა თქვათ, აი ნუ უბრალოდ ახლა გოგოები, ვინც საზღვარგარეთ, ვინც მუშაობენ ოჯახებში, ხო? შეიძლება აქ თქვენ ისეთ ეტაპზე გადადიხართ, რომ ხედავენ, რომ თქვენ მართლა ისე ერთგულად მუშაობთ, რომ აი მოდი და ხელფასი მოგიმატოთ, რა, ოჯახ გადაწყვეტილებას მიიღებს, რომ ნუ მოდი დაუშ ან საბუთთან დაგეხმარები და შენ უფრო მერე გექნება სიტყვაზე, შოუბელებას შენ ახლა უფრო დაიმსახურე, რა, დაიმსახურე თქვენი შრომა და ფასდება. დაფასდება.
აი, პენტაკლების თუზე. რაზეც თქვენ ნერვიულობდეთ, ხო? რაზეც შეიძლება თქვენ ვერ აიღეთ ანაზღაურობა. ვიღაცა შეიძლება თქვენი ვალი ქონდეთ, ხო? ვიღაცა შეიძლება თქვათ, ეხლა, ნუ, ანუ რაღაცა გულის ტკენაც გადაიტანეთ, შეიძლება რაღაცა სისინდენს აკეთებდეთ ადრე და, ნუ, არ მიიღეთ. აი ამ ყველაფერისთვის თქვენ აი აქ ნახეთ ხართ უკვე 10-იანში ხართ რა მართლა აქ შეიძლება სანერვიულოც ჰქონდა თქვენ რაღაც მომენტები რა ა მაგრამ ნუ ან ნუ ნერვიულობდეთ მაინც გეშინოდეთ რაღაც მაგრამ აქ მაღალი ძალი ბეგონა დაიმსახურე შენ და გამოგიყვანთ აქედან რასაც შენ გთხოვ აუცილებლად გულს აღარ გადკენ შენ მიიღებ იმას რაც დაიმსახურა ეს მართლა ძალიან დიდი შემოსავალი. კი, კი ბატონ, და 15 ენერგიას, ფულის ენერგია ყველა ვარიანტში მოდის თქვენსკენ რა, ანუ მოვა თქვენთან წამოვა ეს ენერგია. კი, კი. ანუ აქ ნამდვილად ადამიანმა დადო ბევრი შრომა და ამიტომ ანაზღაურობაც წამოვა. კი. კარგი, ურთიერთობაზე ჯერ გადავხედო რა ხდება აქ და მე უკვე თქვენ გეტყვით, რატო შეიძლება ამის დადება. Ну, в принципе, ещё эти арапери არ არის, ეხლა ვეცდები. აი, ასე რამენა რა დავალაგო. აქ ექნება ნახე თქვენი ვარსკვლავის აღიარება, ანუ აქ პარტნიორი ნამდვილად აღიარებს, რომ თქვენ ხართ მის ერთადერთი ქალი, ქალი, რომელიცაც მაგე ძალიან აი მაგას უყვარს, აქ დიდი სიყვარული. აქ ექნება თქვენ თუ მანძილზე ხართ თუნდაც, ხო? მიმოწერა, გამოჩენა ადამიანის სიყვარულის ახსნა ექნება ადამიანის. აქ ექნება როგორიც ეს, ანუ აი ესეთი ძამაგარი პოზიცია არის რა. შეიძლება თუ დაუშვოთ თქვენ აქ მამაკაცთან დაუშვოთ, ან ცუდა წაიჭუბეთ, ან წავედ, ან განიზან სიტან რაღაცას, ან ელოდებით ამ ადამიანს, ეს ადამიანი გამოჩდება და სიყვარულს აგიხსნი და გეტყოს, რომ მე შენს გარეშე ძალიან ცუდად ვგრძნობ თავს, იმიტომ რომ აქ ადამიანებს ერთმანეთზე უყვარდა ერთმანეთზე ენატრებათ და როგორ არის იცით, ეხლა პრინციპში ცუდი რამე რო გითხრათ, არაფერი არ მოხდება. პირიქით, კარგი ნორმალური დამოკიდებულება იქნება და უბრალოდ აგ გოგო მეტყობა დაიჭირა კარგი პოზიცია და ამაზე ჩვენ ბევრს ვშლით ახლა ამ ბოლო დროს ჩვენ მართლა გვაჩვენებენ იმას, რომ გოგომ ბევრ რაღაცა გააკეთა თავისი ზრდისთვის და აი ეს დაფასდება აუცილებლად თქვენი პარტნიორით. აი აუცილებლა ძალიან მშვიდი კარგი იქნება კვირა. აქ მე ვერ ხედავ რომ იჩხუბებთან რაღაცა ესეთი იქნება, ნამდვილად არა, არ მაჩვენებენ ეგეთ რამეს. მშვიდი, მშვიდი სიტუაცია, გაიგეთ რა, უბრალოდ თქვენთვის არის ეს სიმშვიდე. აი ასეთი ჩემოლამაზები დღევანდელი იყო ეს ჩვენი პროგნოზი და ნახოთ აბა კვირის განმავლობაში რანაირად განვითარდება და ისიც არ დაგავიზეთ რა მომწერეთ რომ როგორი ფორმატი უფრო მოგწონ თქვენ. ვარიანტებს არ ვაკეთებ თქვენ კარგად იცით და ამიტომ მითხარით როგორი ფორმატით გიდათ რომ ეს პროგნოზი იყოს თქვენთვის უფრო საინტერესო და რა თქმა უნდა ლაიკები, რა თქმა უნდა ხო კიდე მეუბნებით რომ აი თქვენი ვიდეო არ მოდის ჩემთან. იქ ხوارის ეს ზარი ზარს დააწეკით, გამოიწერეთ გვერდზე, ეგრევე როცა დაიდება ვიდეო თქვენ პირველები მიიღებთ მაგ ყველანაირ ვიდეოს. Всё, გაკოცეთ, ბევრი მიყვარხართ ძალიან.